მოგესალმებით. დღეს დავიწყებ ახალი ვიდეოების სერიას, რომელშიც განვიხილავ 10 განსხვავებულ მიზეზს, რომელიც ხელს გიშლით კონკრეტული კუნთის გაზრდაში. ამ ვიდეოში ვისაუბრებ საჯდომზე, ანუ ტრაკზე. დავიწყოთ. პირველი მიზეზი არის არასწორი ჩაჯდომების ტექნიკა. და ამით რას გულისხმობ, დეტალურად დავხსნი. არსებობს ორი განსხვავებული ტიპის ჩაჯდომა. პირველი არის ის, რომელიც უფრო მეტად კვადრიცეპს უმიზნებს და კვადრიცეპს გიჭიმავთ და მეორე არის ის, რომელიც საჯდომს გიჭიმავთ. ანუ განსხვავება რაში? როდესაც გვიდემ შევხედავთ ადამიანს ჩაჯდომის გაკეთებისას, დაინახოთ რომ ის სახსარი, რომელიც მოძრაობის დიაპაზონში ყველაზე მეტად მოძრაობს, იქნება ეს მუხლი თუ თეზო, ანუ მაგ სახსარზე მიაგრებული კუნთიც უფრო მეტად მუშაობს. შესაბამისად, თუ ჩაჯდომებისას ჯერ მუხლები გამდის წინ და ისე ჩავდივარ, ზევით ამოსვლისას კვადრიცეპს უფრო დაიჭერება. თუ ჯერ თეზო გადის უკან და ისე ჩავდივარ, აი ეს შესაბამისად ზევით ამოსვლისას რა თქმა უნდა საჯდომები დამეჭერება. ხშირად, ნუ ეს უფრო ღრმა ტექნიკის ახსნა არის ჩაჯდომებზე, მაგრამ ძირითადად ამ შეცდომას ვშევლებობენ და ეს არ მინდა რომ გავიგეთ, რომ ჩადიან ესე ეხლა წელი ბონდი არც ჩადიან და ვერ ამოდიან ისე. Ну, ეს გამორიცხულია. ამას არც კი განვიხილავ, იმიტომ რომ ასე არ ნაკეთო, რა თქმა უნდა, წელი ყოველთვის ჩემდებული უნდა იყოს. მაგრამ თავი ის არის, თუ ანუ რომელი სახსარი მოძრაობს ყველაზე მეტად მოძრაობისას. ანუ თუ გინდა რა თქმა უნდა, რომ კვადრიცეპს დაგიჭიმოს, ჩადიქე ეს. თუ გინდა რომ საჯდომი დაგიჭიმოს, აი ეს. მეორე მიზეზი ის განხლავთ რომ არ იყენებთ ძიმე წონას. როგორც მოიხსენებათ, საჯდომის ხელზე ყველაზე დიდი კუნთის ჯგუფია. შესაბამისად, ის კარგად რეაგირებს ძიმე ვარჯიშებზე. ერთ-ერთი მაგალითი არის hip thrust, ხო? ანუ ფერდქენ გასგეხნებოთ ახლა ეს ვარჯიში. აქ შეგიძლიათ ისეთი წონა გამოიყენოთ, რომელსაც გააკეთებთ დაახლოებით 6 ჯერ ან 8 ჯერ. ისე რომ 8-ზე მეტი ვერ შეძლებთ. ანუ ძიმე წონის გამოყენება საჯდომის გაზრდაშიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტია, რა. ასევე ძიმე ჩაჯდომები, ძიმე leg press-ი და განსხვავებული ძიმე მოძრაობები. კარგად დაგეხმარებათ საჯდომის დაში. ამიტომ მოეშვით 10-დან 15 გამოერვების კეთებას და გადავდით ძიმე წონას. მესამე მიზეზი არის არასწორი მოძრაობების თანმიმდევრობა. თუ თქვა შენ ისეთი აღანაგობა გაქვს, რომ ჩაჯდომისას ბუნებრივად მუხლები გაგდის წინ, როგორც თავიდან მოახსენე, ჩაჯდომები დაწყება კარგი აზრი არ არის. შესაბამისად, ისეთი მოძრაობა უნდა აირჩიო, რომელიც საჯდომის კუნთებს კარგად გაგრძნობინებს და შემდეგ უნდა გააკეთო ან ჩაჯდომა ისე რომ თეზო უკან გაგივიდეს, ან leg press-ი, ან bulgarian split squat-ი, ან რაიმე მსგავსი მოძრაობა, რომელიც თქვათ ტრაკის კუნთებს უფრო კარგად ჭიმავს. თუმცა RDL თუ შენ გააკეთებ ჯერ ფეხის გაშლის ტრენაჟორით რომ დაიწყო, კვადრიცეპსი ძალიან გააქტიურდება და შემდეგ მოძრაობებში უფრო მეტად კვადრიცეპსში იგრძნობ და საჯდომში. ამიტომ აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება მოძრაობების თანმიმდევრობას. მე მაინც გიჩვენებით რომ პირველი გააკეთებინათ მაგალითად ან ფეხის უკან გაგდება ან hip thrust-ი, რომელიც შემდეგ რა თქმა უნდა ტრაკის კუნთები ძალიან კარგად გააქტიურდება და სხვა მოძრაობებზე უკეთ შეიძლება. მეოთხე მიზეზი არის კვირაში ერთხელ ვარჯიში. თუ შენ ისეთ პროგრამას მიიზდეო, რომელზეც თქვა ან სამშაბათს ან ოთხშაბათს აქვს ფეხების დღე და ამის მიღმა არავარჯიშებ კლიანი კვირის განმავლობაში კიდევ ერთხელ ფეხებს, ძალიან გაგიჭირდება საჯდომა, არამარტო საჯდომის, არამედ კვადრიცეპსის გაზრდაც. ზოგადად, დიდი კუნთის ჯგუფებს კვირაში მინიმუმ 15 ან მეტი მისვლა ჭირდება იმისთვის, რომ კარგად გაიზარდოს. ანუ თუ თქვა სამშაბათს შენ საჯდომზე გააკეთებ ორვარდის სამი მისვლით და 10 გამეორებით ეს 6 მისვლა, ეს ანუ ჯამში 6 მისვლა გამოვა, ხო? რაც აი არანაირად არ არის საკმარისი ოპტიმალური ზრდისთვის. ამიტომ ყოველდღე მიაქციეთ, რომ კვირაში ორჯერ მაინც ავარჯიშოთ ფეხის კუნთები, განსაკუთრებით საჯდომი. აი მე მაგალითად ფეხებს ვაკეთებ 4 შაბათს და შაბათს. 4 შაბათს კვადრიცეპსის დღე მაქვს, მაგრამ საჯდომი მაინც იტვირთება. ჩაჯდომებზე და leg press-ს და შაბათს მაქვს ჰამსტრინგი, ანუ ბარძაყის და ზურგის დღე, რომელსაც ვაკეთებ RDL-ს, რომაულ დედლიფტებს, რა. დედლიფტები ზოგ საჯდომი კარგად მუშაობს და თვითონ ზოგ კიდე ჰიპერექსტენსიის ზურგს კარგად იტვირთება. ამიტომ დაწუნდით იმაში, რომ ფეხებს კვირაში ორჯერ მაინც ავარჯიშებთ. მეხუთე მიზეზი არის ის, რომ არ იყენებთ აქტივაციის ტექნიკას. აქტივაცია არის კონკრეტული კუნთის ყველაზე შეკუმშულ პოზიციაში დაწვირთვა, ანუ
სადაც დაძაბულობა მაქსიმალურია კუნთის ყველაზე მოკლე პოზიციაში. ამ შემთხვევაში, საჯდომის დროს ესეთი მოძრაობა არის, ცალი ფეხით თეძოს აგდება. აი ეს. აი ეხლა ძალიან ინტენსიურ შეკუმშვას გვაქვს ტრაქში. რის ხარჯზეც შემდეგ მოძრაობებში დაახლოებით იგივე გზობა გამოხდება. აქ შეიძლება გავაკეთო თქვა სამი მისვლა თეზო ფეხზე, 10 გამეორება და 10 გამეორებაზე 10 წამი გაჩერება. კიდევ ერთი 10 წამი რეალურად hip thrust-ით დაწყება, აქტივაცია გამოვა. რის შემდეგაც შემდეგ შესრულებული მოძრაობები ბევრად უფრო ეფექტური იქნება საჯდომის ზრდისთვის. აქტივაციის კიდევ ერთ-ერთი ვარიანტია ან ფეხის უკან გაგდება, ანუ kickback-ი. აქაც საჯდომი ყველაზე შეკუმშვ პოზიციაში იტვირთება. ანუ როდესაც შენ საჯდომის გაზდა გინდა, ესეთ ვარდის თანმიმდევრობის ხრივ პირველ ადგილზე დავაყენებდი. მეექვსე მიზეზი არის ის, რომ არ ვარდიშობთ სრულ დიაპაზონში. ხშირად ხელახლობი მოძრაობების ასე შესრულებას. არა. ესე ვორდში არც ერთ კუნთს არ დაგიტვირთავს და კარგად არც არაფერს არ გაზდის, არც საჯდომს, არც კვადრიცეპსს. ამიტომ დაიწყოთ იმაში, რომ ყოველი მოძრაობის შესრულებისას ანუ სრულ დიაპაზონზე წვდომა გეკეთებით. შესაბამისად, დაახლოებით ეს ასე გამოიყურება. როდესაც მინდა საჯდომი დავუტვირთო საჯდომისას, თეზოგადის უკან ჩავდივარ იქით, სანამ კარგად არ გაიწადება კუნთები და ხოლმე ამის შემდეგ გამოდივარ. როგორი მძიმეც არ უნდა იყოს წონა, თან ტექნიკაც არ უნდა იყოს. დამოკლებულ გამეორებას აზრი აქვს. მეშვიდე მიზეზია არასაკმარისი მოძრაობების არჩევა თქვენს რუტინაში. ანუ თუ თქვენი ფეხების ძღე და საჯდომის გაზრდის ძღე მხოლოდ ჩაჯდომებისგან და ლეგ პრესისგან შედგება, ასე კუნთი ოპტიმალურად არ გაიზრდება. მინიმუმ 3 ან 4 ვარდის მაინც ავირჩიოთ. ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება იყოს ჰიპერექსტენსია, სრულ დიაპაზონში და ზემით კარგად უნდა დაჭიმოთ ჩაჯდომები. Hip thrust-ი, ჩაჯდომები და მაგალითად ბულგარიან სპრინტ სკვატები. მერვე მიზეზი ის არის, რომ არ ავარჩიებ თეძოს. საჯდომი შედგება ორი განსხვავებული მონაკვეთისგან. ანუ ეს კუნთი იწყება აქ და ამოდის ბოლომდე აი აქამდე. როდესაც ჩაჯდომებს და მსგავს მოძრაობებს ვაკეთებ, ძირითადად ვარჯიშობს ეს მონაკვეთი, ანუ გარე მონაკვეთი. ამ კუნთის ბოლომდე ჩამოსაყალიბებლად საჭიროა გავაკეთოთ თეძოს ვარჯიშები, რომელიც არის მისი გარეთა ნაწილი. აი ეს კი ყველაზე კარგი ტრენაჟორი და მომენტი, რომელიც ამას შეიძლება გამოიყაროს, არის ეს. ამიტომ არ დაგიზაროთ ამ მოძრაობის თქვენს რუტინაში შეტანა. მეც მიზეზი ის არის, რომ არ ვარჩიოთ ინტენსიურად. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი ვარჯიშის, რომელიც უნდა დაითვალისწინოთ თუ გინდათ რომ შედეგი გქონდეთ. ინტენსიურობაში იმას გულისხმობ, რომ ყოველი მისვლის დამთავრებისას არ უნდა დაგჭირდეთ ისეთ შეგრძნება, რომ კიდე 2 ან 3 გამეორების გაკეთება შეგეძლოთ. რა თქმა უნდა, ყოველ მისვლაზე ბოლომდე არ უნდა დაიხარჯოთ, მაგრამ თითოეული ვარდიშის მესამე ან მეოთხე მისვლაზე ბოლომდე უნდა დაიხარჯოთ. ისე, რომ აი ნამდვილად დარწმუნებული იქნებით იმაში, რომ კიდე ერთ გამეორებას ვერ გააკეთებთ. ოღონდ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა შესრულდეს ანუ სწორი ტექნიკით. ბოლო მიზეზი ის არის, რომ მოძრაობის შესრულებისას გიფანტებად ყურადღება. იმისათვის, რომ თითოეული მისვლა მაქსიმალურად ოპტიმალური და ნაყოფიერი იყოს, აუცილებლად უნდა თავსდოთ იმაში, რომ ამ მისვლის ყოველ წამს შესულიხართ კუნთში, ასე ვთქვათ, და ბოლომდე ხართ კონცენტრირებული იმაზე, რაც წაკეთებთ. ვთქვათ, იმ მოძრაობაზე, რომელსაც წაკეთებთ. კარგი ტექნიკა და ესეთი კარგი მითითება თვითონ საჯდომის ვარჯიშისას, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ, არის ის, რომ ანუ ქვევით ჩასვლისას მთელი ძალით მიაწვეთ მიწას ქუსლით და წარმოიდგინოთ, რომ იმის ძალა გაქვთ, რომ მიწა თქვენგან განძიდოთ. ანუ თითქოს ჩაჯდომისას ლეგ პრეს აკეთებთ. ეს ძალიან, ასე ვთქვათ, ძლიერ შეკუმშვას წარმოქმნის საჯდომის კუნთებში.
და ესეთი მიშლები არ მინდა რომ დავინახო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხედავ თამაში და ნამდვილად ხელს შეგიშლით წინსვლაში. Ora da moikrebe da ise vabishi. Videos dasrulobastan ertat shemoktavozot M11 bonus mizes. Da es ais is rom araketet Bulgarian split squatters. Es martlats ert-erti qoloze efektivuri vordishia, armat sajdomis armat quadricepsi gasasdelot. Am shemtkhova shodetsats giat rom sajdomis kurti ukmeda daigirtos, pekhidat chedrebit tsin. და ქვევი ჩასვისას იმაზე კი არ ფიქრობ, რომ პირდაპირ ქვევი ჩამოდის, ანუ ოდნავ უკან და თითქოს თან, ანუ წანით წინხად გადახრიო. ჩავდივარ ესე ქვევით საჯდომის უკანით გაიწელოს, ამოდივარ ქუსლით ვაწვევ მიწას და ჩიმოღუნც ვოლობდი. აგით მადლობა ყურებისთვის და ყურადღებისთვის. წარმატებას გისურვებთ დიდ ტრაკის გაზრდაში და შევხვდებით მომავალ ვიდეოში.